Бавшуд. Биосо, лахат. Дура. А бабич. Так, так, მოგესალმებით. დღეს არ არის პრემიერ-მინისტრის და პოლიტიკოსების გამოსვლის დღე, ეს არის თქვენი დღესასწაული. გილოცავთ ყველას და ამდექშობა ახალ წელს. გილოცავთ ამ ძალიან დიდ ბედნიერებას. მეც თითოეულ თქვენგანთან ერთად, აი ამ ბავშვებთან ერთად რო უყურებ ამათ ბედნიერ სახეებს, მეც ბედნიერი ვარ. ერთადერთი რაც მინდა რომ გითხრათ არის ის, რომ ეს იქნება თქვენი ერთ-ერთი ბინა და მთავარი თქვენი საცხოვრებელი და კერა და სახლი იქ იქნება, საიდანაც წამოხვედით. ღმერთი შეწევნით, ჩვენი დიდი მესადინეობით ყველასი ერთად ყველანი შევძლებთ, რომ ჩვენი ქვეყანა გავაერთიანოთ და ვიცხოვროთ მშვიდობაში და აი ამ ბავშვებს ყოველთვის ჰქონდეთ აი ესეთი მომღიმარი სახეები. გილოცავთ ამ დღესასწაულს და დამდეგ შობა ახალწელს. გილოცავთ. ჩვენ ჩირაქ დავეცით იმის შემდეგ და არც თავობას ასიერ დაუფასებია ვართ ჩვენ. ჩვენი ამაგი არ გაუთვალისწინებია. დიდი მადლობა და მინდა დაგხვდეთ.